გამარჯობა, თამამიტებს გასწავლოთ პატარა ვირუსი შექმნას, რომელიც გახსნის შემთხვევაში კომპიუტერს დაედება პანელზე. ყოველ რიგში ხსნით ახალ ტექსტ დოკუმენტს და წერით. და შემდეგ წერთ სიტყვას, რომელიც გვინდა რომ დაედოს პარმოს, მაგალითად ესმერ სიტყვა, მაგალითად კომპიუტერი. და შემდეგ ამას ვინახავთ ბატ ფორმატში, ანუ ნებისმიერ სახელს დავხმართ და შემდეგ წერტილი ბატ. წინამორბედის შემთხვევაში ვირუსი არ მუშაობს. Save. Ну всё, а вируси. დაიწერა, გაკეთდა, ის არის და შეგვიძლია ამას სახელი შევცვალოთ, აიკონი შევცვალოთ და არის წარმოგონება რომ ვირუსი არის. ამაში ვიდეო გაკეთდი, დამთავრდა, შეხვედრამდე.